გამარჯობა, მე ვარ ანა კორინთელი, ასპრია ფიტნესის პერსონალური მწვრთნელი. დღეს მე გაჩვენებთ თუ როგორ ვივარჯიშოთ სახლისა და დარბაზის პირობებში სწორედ. წავედით. დაარეგულირეთ ტრენაჟორის ბერკეტი სასურველ სიმაღლეზე და დაწექით ტრენაჟორზე მუცლით. მოათავსეთ ფეხები ბერკეტის ქვეშ, წვივების ქვედა ნაწილში, ხოლო ხელები საყრდენზე და მოკიდეთ ხელი სახელურს. ამოსულ ქვაზე ვქრით ფეხს, წამიერად ვჩერდებით და ვშლით ნელა. ფეხს არ ვშლით ბოლომდე, ვტოვებთ მცირედ მოხრილ პოზიციაზე, რათა კუნთი დარჩეს დაძაბული, მცირედ ვაყოვნებთ და კვლავ ვიწყებთ მოძრაობის შესრულებას. ღერს მოვათავსებთ ტრაპეციებზე და მოძრაობას ვიწყებთ ნაბიჯის გადადგმით. გადავიხრებით ოდნავ წინ, ხერხემალი გვაქვს სწორად და ნელა ჩავდივართ ვერტიკალურად ქვემოთ, ისე რომ მუხლის ახსარში შეიქმნას 90 გრადუსი. ვქრით ორივე ფეხს, გავითვალისწინოთ, რომ წინ მდგომი ფეხის გულით მთლიანად უნდა ვგრძნობდეთ საყრდენს, შემდეგ ვდგებით და ვდგამთ ნაბიჯს მეორე ფეხით. ვარჯიში შეიძლება შესრულდეს როგორც ღერძით, ასევე ჰანტელებით. ბერკეტს ვარეგულირებთ სასურველ სიგანეზე და ვჯდებით ტრენაჟორზე. ხერხემალი გვაქვს სწორად, ფეხებს ვდებთ ბერკეტის გარეთ, ამოსულ თვისას მოყოფს ფეხები ერთმანეთისკენ და შემდეგ ვშლით ნელა. შეგვიძლია გავიმეოროთ 15-20 ჯერ. ეს არის Stay Strong-ის ახალი ძალიან მაგარი პროდუქტი პუდინგი, რომელიც შეიცავს 20 გრამ ცილას. ვიღებთ ჰანტელს ან წყლის ბოთლს და ვდებთ მუხლქვეშა ბოსოსთან. ჰანტელს ვაფიქსირებთ ფეხებით, ვდგებით პარალონზე იდაყვებით და ჰანტელი ან ფეხს ვწევთ ზემოთ, შემდეგ კი მუცლისკენ. ვიმეორებთ ამ მოძრაობას სასურველი რაოდენობით. სახლის პირობებში შეგვიძლია გავაკეთოთ ლანჯები ადგილზე წყლის ბოთლებით ან მის გარეშე. ხერხემალში ვართ სწორად, ვდგამთ ნაბიჯს უკან, ოდნავ გადავიხრებით და ჩავალთ ვერტიკალურად ქვემოთ. წინა ფეხის ტერფი მთლიანად განთავსებულია იატაკზე, ხოლო უკანა ფეხი ფეხის წვერზე. მოძრაობას ვასრულებთ ფეხების მონაცვლეობით 16-20 ჯერ. ფეხებს ვდებთ განზე, ფეხის წვერები იყურებიან წინ. შეგვიძლია ხელში დავიჭიროთ ჰანტელები, ოდნავ წინ გადავიხრებით და მონაცვლეობით ჩავდივართ ჯერ ერთ ფეხზე, შემდეგ კი მეორეზე. გასათვალისწინებელია, რომ ჩასვლისას მოხრილი ფეხის მუხლი იყურება წინ, ხოლო საწინააღმდეგო ფეხი გაშლილია. მოძრაობა შეგვიძლია გავიმეოროთ 20 ჯერ. სულ ეს იყო, არ დაგავიწყდეთ მივირთვათ Stay Strong-ის უგემრიელესი პუდინგი.